მაგრამ გიორგი ერთ დავწერინ, ვიტყვი ასეთ რაღაცას, რომ ვაკეთოთ კარგით საქმე, ოღონდ მართლა საქმე ვაკეთოთ და არა როგორც ზოგზოგი არასამთავრობო ვაკეთებს დღესდღეობით გორში, რომ ატარებენ სემინარებს, ატარებენ ტრენინგებს, მაგრამ რეალურად გამოდის რა? 30 ბავშვი, რომელიც ერთ ტრენინგზეც არის, დანარჩენ ტრენინგებზეც ისინი არიან და დანარჩენი პირობიდან ვამბობ 100 ბავშვი ვერ იგებს ამ ყველაფერს. და რეალურად გამოდის რა? 30 ბავშვი დომინირებს და დანარჩენი თაობა არის გათიშვა. ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს. თვითოულ ადამიანზე მივიტანოთ რაღაც პრობლემა და მოუწოდებთ მთავრობას, რომ ეს პრობლემა გადაჭრა. და ჩვენ გავაკეთებთ იმას, რომ მთელი გორი ვეცდებით ყოველ შემთხვევაში და არ დავიშურებთ არაფერს, რომ მთელი გორის ახალგაზრდობა ჩაერთოს ამ ყველაფერში გორის საზოგადოების განვითარებაში. განსაკუთრებით ხა გაგვინა წენდებიან ალბათ ის არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც ხა ეს გააკრიტიკე. კი ბატონო, მაგათი აზრია და მოვისმენ ყოველას აზრს.